შეტყობინება შემოვიდა კომისიის თავმჯდომარე. ნუ შემოგვიჭრენ ხალხი და გამოვედით, აქ არაფერს ადგილი არ აქვს. ვინ შემოგვიჭრა? არ ვიცით. კომისიის თავმჯდომარე ემთხვევა დახმარება. და არ დაფიქსირდა მსგავსი? არაფერი, აქ ვართ და არა. არიან კომისიის წევრები, შეგიძლიათ გაისაუბროთ, რომ მსგავსი ქმედებას ადგილი არ ქონია. ფაქტზე დაიჭირეს, ჯერ აპარატი გამომგვირთეს, რომ გაანძრიე აპარატიო და არ უნდა განძრეულიყო გადამღები, რომელიც ხუთს უყურებდა, კი. იმის მერე უკვე დაიწყეს იმაზე ჩალეჯი, რომ ჩაეყარათ ბიულეტინები და დამკვირვებლებმა დაიჭირეს ფაქტზე. ხელიდან გამოსტაცა მერე გელა მახატაძემ გადახია და გაიტანა ის ნახევები რა ბიულეტინის და ამაზე მოხდა სპორი შიგნით. ოქმი დაწერეთ? კი, დაწერეს. აბა ეს პოლიცია რატო ამბობს, რომ არაფერი არ მომხდარა? არ აუხსენით? აუხსენით, მაგრამ რომ მოვიდნენ უკვე გაჩერებული იყო ყველაფერი. ესე იგი არ თვლიან ამას დაღლილად. ხო, არ ჩათვალეს, რა ვიცი. დავინახეთ ჩემი თვალით, მაკა მივარდა, მეორე დამკვირვებელი იყო, მივარდა, ხელიდან გამოსტაცა ბიჭი იყო, ახალგაზრდა ბიჭი იყო, რომ დავიწყე წივილი, რომ ყრის ბიულეტინებსა მეთქი, მაკამ გამოსტაცა ხელი და მოვარდა ვიღაცა პიროვნება, გამოსტაცა იმას ის დაკუჭული ბიულეტინები, ჩაყრილია დაკუჭული ბიულეტინები იმაში, რა ქვია, ყუთშია და დააფიქსირეთ ყველაფერი. არც თავმჯდომარე ხელს არ გვიწევს, რომ ოქმი გავაიმას ვქნათ, რა ქვია, დავწერო, არ იღებენ ხელს არ გვიწერენ, არ დაგვინახიაო. მე მოწმე ვარ და მაკა მოწმეა, რომ მაგრამ თქვენ ხომ დააფიქსირეთ? როგორ შეიძლება? ხო, მერე შემოსულია. ჩანაწერი გავაკეთეთ ყველაფერი. ოქმიც ყველაფერი. იმათი მოწმეობა. კი, ყველაფერი გაკეთე. ის ახალგაზრდა რეგისტრაციაში გაატარეთ საჩივარი. არ გაგვატარებენ. არ ატარებენ, იმიტომ რომ შიგნით ახლა დიდი ამბავი მიმდინარეობს. რატო გამოგიშვეს? ნუ სამაგრი გამიფუშტა რა, კამერის სამაგრი მოვხსენი და ვამაგრებდი და ხელში მეჭირა და გადიო, ხელში ნუ ვიჭ. ხო, დარღვევად მიიჩნიეს. რა გინდოდა ამ უბანში თუ არ გავუშვი მიკროფონს ხელი. რა ხდება ხალხო? არავის საქმე არ აქვს, რაღაც თორე მოგიწმა ბატონო. ეს რა გილაპარაკე? არ მინდა შენი კამერა არ მჭირდება. მე მაინტერესებს რატო არ გვინახარ შენ რაში გაინტერესებს? ვერ ხედავ ვინა ვარ. გვინახარ, არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს რატო შენ რო გაინტერესებს, მე არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს საზოგადოების ინტერესია და არჩევნებია რა ხდება. რაზე მომსდევთ? რა დედის წვლა გინდათ? გადი ბიჭო, გაწვი კამერა მოგიცლავ ბატონო. ხელი გავუშვი არა. კამერა ხელი გავუშვი. აბა რაზე მომსდევთ? მე ჩხუბი მომივიდა ქუჩაში. მე ქუჩაში ჩხუბი მომისმინე, მე ქუჩაში ჩხუბი მომივიდა, ვისი რა საქმეა. მისი უფლება ეგ არის უნდა გადაიღოს კაცი. საზოგადოების ინტერესია რა ხდება საარჩევნო. არ მინდა მერე წას. მოდით რა. თქვენ მოდით რა. რეზო, გაწი ეხლა კამერა დედა მოტყროლი ეზო. რატო უნდა გავწიო ძმაო, რატო? გაწი და იმიტომ, რატო მიღებ? რატო უნდა ჩემი უფლება და რა არის ჩემი უფლება? ჩემი უფლება უნდა გადაგიღო. ნუ მიღება გიტყო. ხელი გამიწი, გაწიე. მე ვარ მოქალაქე. მერე ხელს რატომ ადებ? მოქალაქე რო ხარ ხელს რატომ? რატო არ უნდა გადაგიღოთ ვინა ხარ? ინციდენტი იყო ქალბატონო და მოვედით და გავარკვევთ სიტუაციას ოპერატიულად და მოკლე ვადებში რა. გაზრავათ, რატო არ გვეხმარებით მერე აქ რომ პრესაზე ამხელა და ამხელა რაღაცა რომ მიდის, რატო არ გვეხმარებით ბიჭებო, რა ხდება ეს? ბატონო გიორგი, კანონდარღვევას ქონდა? არაფერ, არანაირ კანონ. აბა პიროვნება რომელიც ფანჯრით დაძვრებოდა. რომელ ფანჯრით ქალბატონო? საიდან? საარჩევნო უბანზე არავის შემოსულა საერთოდ. ვის საიდან გატახდა მე გარეთ ხო არ ვაკონტროლებ ეხა ფანჯრებს. მაგრამ ჩაყარეს თუ არა ბიულეტინი? არანაირი ჩაყრა როგორ გეკადრებათ? საიდან მოიტანე? ჩაყრა რო ყოფილიყო აქ ერთი ამბავი იქნებოდა ქალბატონო. ძალიან სიმშვიდეა, ძალიან სიწყნარია, ასე რომ პრობლემა არ არის რა. დამკვირვებლები გვიდასტურებენ რომ ჩაყარეს. დამკვირვებელი რას ადასტურებს ქალბატონო? შეიძლება ვიღაცამ რაღაცა თქვას, მაგრამ აგერ არიან. ყველა გამოყარეს და დაშინებულია. ვინ არის? ვინ არის ყველა დაშინებულია. ვინც კანონს არღვევს, როგორ გამოვაგდებ თუ წარწერაზე სხვაგვარი უწერია, როგორ არ გავუშვა უბრიდან? მოკლედ გავუშვი, გააჩვენებ. გადი! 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 ხო, მე არა. თავი მდია თავში მინდა.